გასულ კვირას 9 აპრილს შესრულდა 39 წელი იმ ტრაგიკული დღიდან, როდესაც დამოუკიდებლობისა და თავისუფლების იდეალებით გაერთიანებულ ქართველ ხალხს ავტორიტარული რეჟიმის სამხედრო მანქანა დაუპირისპირდა. მთელი მსოფლიო შეძრა ტრაგედიამ, რომელმაც 21 ჩვენი თანამემამულის სიცოცხლე შეიწირა. 9 აპრილი ყოველი ჩვენთაგანისთვის არის დღე ტკივილის და ამავდროულად სიამაყის, გამარჯვების და მომავლის რწმენის. ამ დღემ განსაზღვრა არამხოლოდ საქართველოს, არამედ საბჭოთა კავშირში შემავალი ქვეყნების მომავალი. ზუსტად 2 წლის თავზე, 1991 წლის 9 აპრილს, სიმბოლური იყო, როდესაც საქართველომ 31 მარტის რეფერენდუმის საფუძველზე აღიდგინა 1921 წელს დაკარგული დამოუკიდებლობა. 9 აპრილი თავისუფლებისათვის ბრძოლის და ერის ერთიანობის სიმბოლოა ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში. იმ ბრძოლის, რომელიც ჯერ კიდევ არ დასრულებულა და დღესაც გრძელდება. ბრძოლის, რომელიც აუცილებლად დასრულდება გამარჯვებით. ეს გამარჯვება კი ასოცირდება ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენასა და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს კუთვნილი ადგილის სრულუფლებიანად დამკვიდრებასთან. სწორედ ამიტომ ახლა, როგორც არასოდეს, საჭიროა ერთობა და მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი სახელმწიფოსა და საზოგადოების ინტერესებიდან ამოსვლა. დღეს გაჩნდა რეალური პერსპექტივა დავიმკვიდროთ კუთვნილი ადგილი ევროპულ ოჯახში და აღვასრულოთ საუკუნეების მანძილზე ნანატრი ოცნება. ასეთ ჟამს ყოველგვარი დესტრუქცია და ხელის შეშლა არის ქვეყნის დამაზიანებელი და უპატიებელი. ჩვენ კარგად უნდა გვახსოვდეს, რომ 9 აპრილის გმირები სწორედ ამ იდეალებსა და ფასეულობებს შეეწირნენ, რომ დღევანდელი საქართველო სწორედ მათ მონაპოვარზე დგას. ამიტომ თითოეულმა ჩვენთაგანმა უპირველეს ყოვლისა უნდა შევიგრძნოთ ის უდიდესი პასუხისმგებლობა, რაც ჩვენი ქვეყნისა და მისი კეთილდღეობისა და ნათელი მომავლისთვის დაღუპული გმირების სახელთან არის დაკავშირებული. როდესაც გამოვხატავთ მადლიერებას თავისუფლებისათვის, უნდა გვახსოვდეს, რომ ეს მადლობა უპირველეს ყოვლისა 1999 წლის 9 აპრილის გმირებს ეკუთვნის და ეკუთვნის არამხოლოდ საქართველოს ხალხის სახელით, არამედ ყველა იმ ადამიანის სახელითაც, ვინც დღეს საბჭოთა რეჟიმისგან თავისუფალი სამყაროს ნაწილია. გზა, რომელიც დამოუკიდებელმა საქართველომ გაიარა, გვასწავლის, რომ ჩვენი ქვეყნის შემდგომი წინსვლა კვლავაც 9 აპრილის იდეალების გარშემო ერთობას უნდა დაეფუძნოს. დიდება გმირებს, დიდება საქართველოს.